გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. დღეს ჩვენი პროექტის ფარგლებში წარმოგიდგენთ მორიგ დოკუმენტურ ფილმს 13 წელი დევნილობაში. მინდა მოგახსენოთ, რომ წლების განმავლობაში კავკასიური სახლის ვიდეო სტუდია ნაყოფიერად მუშაობს და უკვე არაერთი დოკუმენტური ფილმი აქვს გადაღებული. ზოგიერთი მათგანი თქვენ უკვე ნახეთ. ამ ფილმებს შორის იყო 2003 წელს აფხაზეთში გადაღებული დოკუმენტური ფილმი აფხაზეთი 10 წელი ომის შემდეგ. დღევანდელი ფილმი ერთგვარი გაგრძელება წინა ფილმისა, რადგანაც მასში ასახულია აფხაზეთიდან დევნილი ქართველი მოსახლეობის ყოფა და ცხოვრება. მათი განცდები გადაღებმა ჯგუფმა მოიარა ზუგდიდი რაიონის სოფლები. ვიყავით წყალტუბოში, ასევე ვეწვიეთ თბილისში სხვადასხვა შენობებში ჩასახლებულ დევნილებს. მართალი გითხრათ, არ იყო ადვილი მოსასმენი იმ ტკივილისა, რაც მათ განიცადეს. ჩვენ თბილისში და საქართველოს სხვა რეგიონში მაცხოვრებელი ადამიანები გაგებით უნდა მოვაკიდოთ, თუ ისინი ხანდახან გამოთქვამენ უკმაყოფილებას, აქვთ ხანდახან გარკვეული აგრესია. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა კიდევ ერთხელ გავისიგრძეგანოთ, თუ რაოდენ დიდი უბედურება დაატყდა მათ თავს. მინდა განსაკუთრებით აღნიშნო ერთი ფაქტი, რომ ამ შეხვედრებიდან ყველაზე უმთავრესი შთაბეჭდილება ის იყო, რომ დევნილებს, იზოლებით გადაადგილებულ პირებს, როგორც ახლა უწოდებენ აფხაზეთიდან, ცოტას თუ გააჩნია აგრესია თავიანთი აფხაზი მოქალაქეების მიმართ. ისინი ხშირად სიამოვნებით იხსენებენ, თუ როგორ კეთილ მეზობლურად და მეგობრულად ცხოვრობდნენ. რა თქმა უნდა, მაშინაც იყო გარკვეული რეციდივები ერთმანეთის შეხლა შემოხლისა, მაგრამ ისინი არ გადაზდილა ყოვლის მომსვრელ ომად, რომელსაც ადგილი ჰქონდა 90-იან წლებში. ჩვენ უნდა ვეცადოთ, გაგებით მოვეკიდოთ მათ ბედს, შევეცადოთ, შეუმსუბუქოთ მათი გასაჭირი. ამგვარად, რაც არ უნდა დროში გაიწელოს ეს კონფლიქტი, დღევანდელი კონფლიქტი და უთანხმოება აფხაზებსა და ქართველებს შორის, ერთი რამ უნდა გარკვევით და ბოლომდე ვიცოდეთ, რომ მშვიდობიან მოლაპარაკებებს, მშვიდობიან გზას მათთან დაახლოებისათვის ალტერნატივა არ აქვს. ფილმის გადაღებისას ჩვენ ამჯერადაც, როგორც წინა ფილმში, გვეხმარებოდა ჩვენი ყოფილი თანამშრომელი აზგარდაცვლილი ქალბატონი ანა წინარია აბრამიშვილი, რომელსაც უდიდესი ღვაწლი მიუძღვის ქართულ-აფხაზური ურთიერთობების მშვიდობიანად გადაწყვეტის საქმეში. და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც წლების განმავლობაში თუნდაც მცირეოდენი წვლილი შეიტანა ქართულ-აფხაზური ურთიერთობის გაუმჯობესობაში. ახლა კი ვნახოთ დოკუმენტური ფილმი 13 წელი დევნილობაში. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, სულ მცირე ხანში, საქართველოში გაჩნდა საზოგადოებისათვის ახალი, ადრემისთვის უცხოფენა დევნილები. ხალხის უმრავლესობა მათ მტოლვილებს უძახის. გარდა ამისა, სხვადასხვა ადგილობრივ თუ საერთაშორისო დოკუმენტებში ისინი მოხსენიებული არიან როგორც იძულებით გადაადგილებულები, ხანაც როგორც დროებით გადაადგილებულები. პირველი ქართველი დევნილები საქართველოში ქართულ-ოსური შეიარაღებული კონფლიქტის დაწყების თითქმის პირველივე დღეებში გამოჩნდნენ. იმავე პერიოდში საქართველოს ოსი ეროვნების ადამიანებიც ტოვებდნენ, რომელთა დიდი ნაწილი დღესაც სხვა ქვეყნებში ცხოვრობს. 1993 წლის სექტემბრიდან, ანუ ქართულ-აფხაზური შეიარაღებული კონფლიქტის დასრულებიდან 13 წელზე მეტია გასული. მართლაც როგორ არიან დღეს ის ადამიანები, რომლებიც ომამდე აფხაზეთში ცხოვრობდნენ? როგორ იგონებენ ისინი ომამდელ ცხოვრებას, თავად ომს,
რას ფიქრობენ მომავალზე? 90-იან წლებში დაწყებულმა კონფლიქტებმა დააჩქარეს 4 მილიონ ნახევრიანი საქართველოს დედაქალაქის სახეცვალება. ექსპერტები ამტკიცებენ, რომ დღევანდელ თბილისში 1 მილიონ ნახევარზე მეტი კაცი ცხოვრობს. აქ ხომ დევნილების გარდა, რომელთა რაოდენობაც 95,000-ს აღემატება, საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ადამიანები ეწევიან საქმიანობას. ვინც უკანასკნელ წლებში არ ყოფილა თბილისში, ადვილად შეამჩნევს, თუ როგორ განსხვავდება იგი 12, 10, თუნდაც 3 წლის წინანდელი ქალაქისაგან. დევნილთა უმრავლესობა დღესაც ეგრეთ წოდებულ კომპაქტურ ცენტრებში ცხოვრობს. მთელ საქართველოში მათი ჩასახლების ადგილებია სასტუმროები, სხვადასხვა ტიპის საერთო საცხოვრებლები, საავადმყოფოები, პოლიკლინიკები, ყოფილი სანატორიუმები. თბილისში სასტუმროებიდან დევნილების გამოსახლება 2004 წელს დაიწყო. ეს პროცესი უპირველესად ცნობილ სასტუმროებში განხორციელდა. თბილისის განაპირა რაიონებში მცხოვრებ დევნილებს გამოსახლება ჯერ არ ემუქრებათ, მაგრამ ადვილი შესაძლებელია, რომ ადგილობრივი თუ უცხოელი ინვესტორები მალე მათი საცხოვრებელი ადგილითაც დაინტერესდნენ. თბილისის ზღვა თბილისის ცენტრიდან არც ისე შორს მდებარეობს. აქ განლაგებულია რამდენიმე პანსიონატი. Ფეხით მოდიოდით 10 დღე. სვანეთიდან მერე ჭუბერი. მტარებს ხედავდით, სულ ვეყარათ ხალხი მტარი გზაზე. რამდენი ბავშვი ვნახეთ, რამდენი კაცი ვნახეთ. სულ მოვდიოდი და ტირილით მოვდიოდი, თითო სუნკა მოქონდა და ეს მეუბნებოდა, აიღეო, ქვა და გამარტყი და მომკალიო, არ შეეძლო მეტი, ვერ მოდიოდა. მერე გადმოვიყანეს მანქანი და მოვედი თაკ და დავსახლდი და ვარ თაკანე, 14 წელი აქ რო ვარ. დედაჩემი 3 წელია, მე 3 წელია რო გამოვიყანე იქიდან, იქ იყო. მარა ვერ გაძლო და წამოვიყანე. მე თვითონ აფხაზი ვარ. ახლა დედაჩემს იქეთ უნდა წასვლა აფხაზეში, წამიყვანეო, მე ხვეწება სულ, წამიყვანეო, მარა როგორ წავიყვან, ვინ შემიშვებს? იქ 6 ოთახი მქონდა და ახლა აქ 1 ოთახში დავედიეთ ყველა. ქუხნა ფაცხა და ყველაფერი რა არ მქონდა. ყველაფერი. ყოველ წელიწად 5-6 ტონა მანდარინს ვკრეფავდი და ესე ლიმონს და პორტოხალს და ყველაფერს. არაფერი არ გვაქვს. თე, როგორ არ მენატრება. სიზმარში რომ ნახავ ჩემ ოჯახს, მე მეორე დღე ავათა ვარ. ნერვიულობს. დავკნათ. ჩვენ ახა ვართ ყველა, ვინც მყავდა ეგ ყველა ახა ჩვენი მეზობლები, ყველა ცხოვრობ ჩვენ. ახა ვართ ყველა. და ცოტა ბოსტანი მაქვს, ნაკვეთი მაქვს, ხო, რაღაცა ნაკვეთი მაქვს, ძროხა მყავს და ვწვალობ. სიმინდი ტონა ნახევარია მოვიტანე, ყურძენი 300 კილო მოვკრიფე. მე ყველაფერი პამიდორი, კეტრი, კარტოფილი, ყველაფერი ჩვენი გვაქვს. არაფერს არ დაბრუნდები ჩვენ. ჩემ სახლი დამწვარია. იქ კარგი შვედი იყო დახურული. ეს წაიღეს, ალუმინის აკოჩკა და კარი იყო. ეს წაიღეს და არაფერი არა იქ. რაც მინდა იქ წასვლა. არაფერი არა, ტყეა მინდორი. მე აქ, აქ უნდა მოვკვდე და აქ უნდა დავსტაფდე. ყველა კარგი იყო. ჩემთვის ყველა კარგი იყო და სხვას არის მე. ჩემთვის სულ კარგი იყო. დაპატივჯებდი მაგნების გოგუები, მეგლერის მიყავდა მიმის გოგუები, ამას მაგავდა და სულ კარგად ვიყავით.
რა ჭირიშე მოვიდა რა ისე. ჭირიშე მოვიდა რაღაც. გამსახურდეს ბრალია. Всё. იმ კაგად იყო საქ. აუ და არ გვინდა სომეხი, არ გვინდა აფხაზა, არ გვინდა რუსიო და ა вот. И кайфе ახლა ისად გინდა. მე ამხანაგები ბევრი მყავს აფხაზები, ამიჭბები, აშუბები, კოღონიები, ბაგაფშები ძალიან კარგად გავიჩვენეთ ერთმანეთს. ერთად ვსვამდით, ერთად ჭამდით. ხო და მე რაც მახსოვს, მაგალითად, 73 წლის კაცი ვარ. კარგის მეტი გლახა მე არ მახსოვს. მე 6 ნახევარ წელი ვიყავი. ყველა აფხაზმა პატიმისა. ასე მიმყავდა ხელის კაჭკით მამაჩემი 54 კილომეტრი. ხო და რომ მივედი, მიმიყვანეს აფხაზის სახლში. ნური კვეკესკერის სახლში მიმიყვანეს ღამით. მამაჩემი ღუმელთან ცესკი დაანთეს იქ კარგი მასში. სენსარში კარგი მასში დააჭვინეს კამეჩის ყველი და მაწონი მოუტანეს, ის აჭამეს. ინდაური დაგვიკლეს მეზობლების შეკროთ. პატივიმცეს, კარგი პატივიმცეს, გამაჩილეს. ვალი გამიჯვას, მიუმართავ. ალი გამიჯვას, ალი გამიჯვას, შემინარჩუნეს მე მაგრე. ვალი გამიჯვა, სახში აიღებდა ოდკას, ხორს, ჩვენთან მეტა. მე ერთი მანახოს, ერთი მაგნები, მანახოს მეტი არაფერი არ მინდა. ისეთი პატივცემა მიიცი მე მაგრები. ასეთ ხალხს, ასეთ ჩემ მეგობრებს, ყველა ხალხს გაუმარჯოს, ჩემ კარგ მეგობრებს. ყველა ტრევა, ეს სოხური, ზღვა, თაური, ჰაერი, ყველაფერი თაური, ძალიან გვენატრება, ძალიან. თბილისის შუაგულიდან მსუბუქი ავტომობილით სულ 14 წუთში შეიძლება წყნეთში, ერთდროს ფეშენებლურ საკურორტო ზონაში ასვლა. წყნეთი კომუნისტური ელიტისთვის გამორჩეულად საყვარელი დასასვენებელი ადგილი იყო. კომუნისტების შემდეგ წყნეთი ახალი ხელისუფლების ასევე დიდმა ჩინოვნიკებმა ჩაიბარეს. დღეს კი აქ, დასასვენებელ სახლებში და კოტეჯებში, დევნილები ცხოვრობენ. მათ რიცხვს წნეთელების რიცხვი მხოლოდ მცირე დღა აღემატება. ჩემი ქალი კვარაცხელი იყო და პირო და ყოველთვის დავტოვე საქონელი, საქონელი, დრო, ხატი, სადმე ყოლება, ისე ასე და მისის გავაკეთე, ეს რომ ნახე მიტოვებული ადგილი, არც კარ ქონდა, არც პანჯარა, მარა ფული არ მქონდა არაფერი. ამიყვანე იქ თოფურიზე შუქი ამინთებოდა 20 ლარს მოქცემ. იმ 20 ლარი რომ მასდა იმდან გოჭი ვიყიდე. გოჭმა დაყარა გოჭები გავყიდე ერთი ძროხა, მეორე ჯერ რომ დაყარა მეორე ძროხა ვიყიდე. მე რა ამით და ახლა ეს მე-14 ძროხა ესენი. მაიკო, აა ჭამი. ჭამი მაიკო. არ გინდა სიმინდი ხო? კი როგორ არ მახსოვს კაცო გარბოდით უკვე საათზე ცეცხლ ეკიდება ყველაფერს, სახლს მოუკიდეს, დამიწვეს სახლი, სულ ნათესა ხალხმა დამიწვა სახლი. აფხაზები იყვნენ, ნათესები იყვნენ, ჩემ და მოუკიდეს სახლი დამიწვეს. ეს არის ჩემი აფხაზი დედა, გადლია. ეს არის ჩემი აფხაზი დედა მთილი და ეს ჩემი მამა მთილია. დიდი კონსტანტინე ჩიქოვანის თამამავალია აი ჩემ მეუღლის მამა. აფსუშულა სიძრუა მაი ხაშეთ აგ ბუჟაკ. აფხაზეთში ცხოვრობდა ის და მისი მეუღლე იყო ტატიანა ჩიქოვანი. აი ესა ომის დროს დახვედეს და დაწეს სახლთან ერთად. აი ჩემი ესო და კარი ამჟამად ასე გამოიყურება. ხელა გამძლეობა უნდა მას. მე ვცხოვრობდი ოჩარაში, ოქტომბრის თვე იყო, მანდარინს ესხაჭი.
Mandarini არ ქონდა მოგრეფილი. ტანკი შემოგრიალდა ჩემ სეზონში. ქართველები შემოვიდნენ, დააყენეს კარი და პირდაპირ ესროლეს მოპირდაპირე ოჯახს. აშუბები იყვნენ ისინი, აფხაზები იყვნენ, მან ჩემ თვალწინ ქაზი. იმ ოჯახში 12 ბავშვი ცხოვრობდა. და ცხოვრობდნენ ერთ პატარა ხის ფიცრულში. ესროლეს იმათ და მერე მოუბრუნდნენ და აი ჩემი დედა ჩემის დედაშვილები. ცხოვრობდნენ სულ ახლოს ჩვენ ქუჩაზე, დაუშინეს და სულ ყველა ოჯახები განადგურეს. ეხლა მეწყინა. და რატომ მეწყინა? აი ჩემი ეზოდან ვინც არ უნდა ყოფილიყო, აფხაზი კი არა, რომელი ეროვნების ადამიანიც არ უნდა ყოფილიყო, მაინც გეტკინება გული, როცა შენი ეზოდან სროულობენ გრადებს და რო ანადგურებენ ნაცნობ ოჯახებს. ამან კიდევ მაგრადი მოქმედა ჩემ და მე ისინი გავრეკე ეზოდან. მინატრებია, რა თქმა უნდა, იქ ჩემი თანაკლასელები არიან ვალია, დორო და სარია აშუბები. ჩემი მეზობლები იყვნენ ისინი, ძალიან მინატრება, როგორ არა. მიუხედავად იმისა, რომ მე ერთი სამახსოვრო ნივთი არ მაქვს 72 წლის ქალს, მაგრამ წარსულს დავივიწყებ, თუ ჩვენ ერთად ვიქნებით. მე ასე მგონია, რაღაც ასე მგონია, რომ არც ერთი აფხაზი ზურგს არ შემაქცევს, რომ გადავიდე ენგურს გაღმა. მაგრამ რაღაც მიმძიმს თვითნებურად ენგურს გაღმა გადასცლა. პოეტს უთქვამს, ომის ყველა ტყვია დედას ხვდება გულში. არაერთ აფხაზ დედას ასეთი სიტყვებით დაუტირები ომში დაღუპული შვილი. შვილო, შენ ყოფილიყავ ამ ომის უკანასკნელი მსხვერპლი. იგივე სიტყვებით სამუდამოდ ემშვიდობებოდნენ თავიანთ შვილებს ქართველი დედებიც. დღეს მათი ნაწილი ომში დაღუპული შვილების საფლავებს ესატუტება, ნაწილი კი ომიდან შინ მოუსვლელთა გზაკვალს დაეძებს. ჩვენ არ გვინდა, რომ ეს ბიჭები დაავიწყდეთ, უგზოუკლოდ დაკარგული ბიჭები, თუნდაც ხელისუფლებას, თუნდაც საზოგადოებას. მაგრამ ამით ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გაუწევთ პროპაგანდას ომს და იმისთვის, რომ დავამტკიცოთ, რომ ჩვენ გვინდა მშვიდობა, რომ ისევე გვიყვარს აფხაზი ხალხი, ისევე გვიყვარს ის აფხაზი დედის ტკივილი, ისე გვტკივა ჩვენ, როგორც ჩვენი საკუთარი. ამის დამამტკიცებლად ჩვენ გვაქვს აქ ალბომი, გაკეთებული აფხაზი მებრძოლებისა, რომელიც უგზოუკლოდ არიან დაკარგული, ჩვენ მათაც ვეძებ. ძალიან მალე ალბათ დავამთავრებთ ბაბუშერას მთლიან გადმოსვენებას და ჩვენს შარშან გადავეცით აპრილში, აქ მოვიძიეთ მათი სამი აფხაზი, რომელსაც ისინი ეძებდნენ. ჩვენ თვითონ გადაუსვენეთ და ისეთი კმაყოფილი იყო მათი ოჯახის წევრები. მოუწოდებ ჩემს ხელისუფლებას, რომ ომით შესვლა არ გვინდა. დავარწმუნოთ აფხაზები, რომ ჩვენ აფხაზები მართლა გვიყვარს, რომ ნდობა მოვიპოვოთ მათი. ჩვენ გამოუშვით აგერა გვაქვს ბუკლეტი, სადაც იყო მიმართვა აფხაზ და ოს დედებს. მოდით, რაც მტრობამ დაანგრია, ის სიყვარულმა თუ არა, დედის გულმა და მოვალეობამ ააშენოს. 1994 წლის ზაფხულში მშვიდობის მყოფელები ხელშეკრულების შესაბამისად მდინარე ენგურის ხიდთან და მისგან დასავლეთით და აღმოსავლეთით 12-12 კილომეტრიან ზონაში განლაგდნენ. ქართულ საზოგადოებაში მათთან სხვადასხვაგვარი დამოკიდებულება არსებობს. ენგურის ხიდზე ძირითადად გალის რაიონის მოსახლეები მიმოდიან. ეს
მოძაგეთ, ხმარჩით. ჩას ნუ ხომანდე. სიანა და რა არის ხორებაში არაფერი კარგი და რა იქნება იქაც და ყველგან. ვარც ჩუმად. მარად. ხელი შესლები და რა ვინ არ გვისის ახლა ხელში. რა მინდა მე ახლა ერთის თუნ გამაქვს, ხოდა იმის გადატანა არ შემიძლია. რა მიმას რაღაც საჭმელიდან რაღაცა. იქით და არც აქით და ბაზარში რომ მოხვიდე ადამიანმა რომ მოხვიდეს ბაზარში დაუჭდება იმ რაღაცა გასაყიდი რო აქვს იმის თოლფასი გზის ფული. რა ფულია იქ ხო ვიცით აქ. შვილები აქეთ ყავს. წელიწადში ერთხელ ნახავ ხედავ. იმედის. დღესან ხვალ. ახლა ერთი წინ წინათ გვეგონათ რომ აჰა უკვე ყველაფერი დამთავრდა, უკვე ყველაფერი მოგვარდა. ისე ვარ ამ ბავშვი ახ. ეს კომპლექსი უნდა გადაწყდეს კიდევ ჩვენ კიდევ. საქართველოსი თორემ რუსები ჩვენ მიზღებში არ გადაგიწყდავს ამას. სოფელი რუხი მრავალი ისტორიული მოვლენის მოწმეა. საუკუნე ნახევრის წინათ 1855 წელს აქ რუხის სიახლოვეს სოფელ ნალიმასთან ქართველები, აფხაზები და რუსები თურქ დამპყრობლებს ერთობლივი ძალით შეებრძოლნენ და გაიმარჯვეს კიდეც. აფხაზეთის კონფლიქტამდე თითქმის 2000 წლით ადრე ქართველთა და აფხაზთა მეგობრობის ნიშნად ყოველი წლის სექტემბერში რუხის შეკრებები დაიწყო. სწორედ იმ წლებში მიიღო საბოლოო სახე ცნობილმა სასტუმრო კომპლექსმა მეგობრობამ. დღეს მეგობრობაში დევნილები ცხოვრობენ. ბავშვები მყავს, შვილი შვილები. მას აღზრდა უნდა. და ასე გაჭირვებულა. ცოტ-ცოტავით რაღაცა საჭმელს შოულობთ. როცა რო ვიყავით იგრამ ცხოვრობდით, არ აგვიშავდე, კარგად ვიყავით მე ერთმეორესთან. მერე რა ვიცი, გაჩნდა ფრონტი, მოიდა აქედან ქართველები, ისიც აფხაზები და შვილი და მეღობა. მერე დიშვილები, სიძე და ყველა დაწვეს, ჯერ მოკლეს, მერე სახლის შიგნით დაწვეს სახლამ. იმის გვამიც არ მინახია. იქ არაფერი არ არის ჩემს სახლში, მარტო აი ისაა, აი ეს ქვა. შვილიშვილები და შვილი ახამხავს, სამუშაო არ არის. და გააჭირვებულად ბავშვები სკოლაში არიან, მაგრამ ფეხსაცმელი უნდა, ტანსაცმელი უნდა. თავრობის შური გვიდგიათ ჩვენ. ის გვაძლევია რაღაცა საჭმელს, დახმარებას ცოტას. მე რა იმედი უნდა დავიკავო, უსმერის ტელევიზორში და რაღაცა ძივძი მოწყვებული ვარ თუ მართალი იქნება, იქნებაო დაბრუნებული გეტყვია, მაგრამ მართალია თუ ინიცეს. Ну, ძალი ვარი ქავრი, იქ ვიყავი გათხოვილი. ჩემი მეუღლე მონაწილე იყო ომის, დეიდაშვილები აფხაზები ყავს, დედის მხრიდან აფხაზი არის, ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძოდნენ. ისეთი მოულოდნელი იყო ეს არეულობა იმ დღეს რომ მოხდა, ნუ ერთად ვიყავი იმ აფხაზებთან, ერთ ჭერქვეში ვიმალებოდი და რაში იყო საქმე, მეზობლები ერთმანეთში ვერ გარკვეულ ვიყავით. პირველად ისინი დააყენეს ცუდ მდგომარეობაში ჩვენმა ქართველებმა. მე არ შემეძლო ჩემი მეზობლის გადარჩენა. ახლა ისეთი გამწარებული რო იყო მეზობელი, მაგან რა თვალით უნდა შემოხედოს იმ ქართველებს და როგორ უნდა შემოხედონ ჩვენ? პირველად ისინი გაამწარეს. სოგირთი აქ გვამცირებენ, დევნილები ხარ თუ და ისეთენად გვამცირებენ და დღევანდელი აქაურ ზოგიერთებს იქაური ახლაც აფხაზები მერჩენია და ბერძნები რა არიან. ბავშვები არის 11 წლის, 7 წლის.
აფხაზი ბებია დედიკო როდის განახებდა ძალიან მინდა მაგრამ მე იმის პირობები არა მაგ შენს მამიკოს რა იქნება მამიკოს სახელი კახას ასლით ძალისთვის ასეთი იყო და შვილიშვილებისთვის რა იქნებოდა და იმ ათხელში მართლა ბედნიერი იქნებოდა ჩემი ბავშვები და ახლა ბავშვები ყოველთვის სხვის ნახმარი ტანის სამოსით ერთხელ ახალი არ ჩაუცმებიათ ახლა წიგნებიც არა ბავშვებს არა მარტო თბილისი, საქართველოს რეგიონების ცენტრებიც იცვლიან სახეს. იგივე შეიძლება ითქვას ზუგდიდზეც. ომის დამთავრების შემდეგ დევნილთა დიდი ნაწილი სწორედ ამ ქალაქს მოაწყდა. ასიათასიან ზუგდიდში თითქმის იმდენივე დევნილი ცხოვრობს. კიდევ ერთი რამ გამოარჩევს მას ომამდელი ქალაქისგან. მეორე წელია, რაც ჩაკეტილია ზუგდიდის ცენტრალური ბაზრის მთავარი ჭიშკარი. მაშინ აქ ადგილობრივმა ხელისუფლებამ გარე მოვაჭრეების წინააღმდეგ აქცია ჩაატარა. მოვაჭრეთა უმრავლესობა დევნილები არიან. ისინი წვრილი ვაჭრობით არჩენენ თავიანთ ოჯახებს. დღეს, მიუხედავად აკრძალვისა, იძულებული არიან მაინც განაგრძონ საქმიანობა. დილიდან მოვალ, 8 საათიდან დავეწყობი. თუ მითხრეს ადიქია ავდგები, თუ არა დავზივარ, რა ვიცი. მე რა ახედან გამაგდონ არ ამგონია ჩემი სახლის არსებობა შეწყდება იმიტომ რომ მე ინვალიდს უნდა მიუტანო დღეს 5 მინიმუმ მაინც და 10 ლარი მაინც უნდა იმბავსდა აქციზიური სიგარეტები მომი და უბედურების გამო აღმოჩნდეს ზუგდიდში დევნილი მიუხედავად იმისა რომ დევნილი ვარ მე მაინც მადლობელი ვარ ზუგდიდის რომ შემინა ხამდენი წელი. გადამწვარია კოჩარაში ყველაფერი ჩვენი, გალში ყველაფერი დაშალეს ნაკუწნაკუწად და ბლოკები სხვას მისცეს, სულ არაფერი არ გამაჩნია იქ ახლა ერთი შემოკავებული მინდვრის გარდა. მე ყველაზე უფრო მენატრება ჩემი გამზდელების სასაფლაო, რომელიც კოჩარაშია, ვინც გამზერდა. მე მენატრება სასაფლაო, მე მენატრება ჩვენი მხარე, მაგრამ იქ ახლა ვერ ვიცხოვრებ. მე ფეხი არ დამიდია 15 წელიწადია აფხაზეთში. არ ამგონია კანონერად დაბრუნება რო იყოს, გაგვიჭირდება იქ. ჩვენ ერთმანეთს ერთად გაზდინები ვართ აფხაზები და ზოგიერთი გათხოვილიყავს, ზოგიერთი აქეთ გამოცხოვილიყავს და ჩვენ ერთმანეთს გავუგებთ. სხვა თუ არ შეერია, რუსი თუ არ შეერია ამას. აფხაზ შემზე არაფერი დაუშავებია. ჩემ სახლში სულ აფხაზურად ლაპარაკობდა დედა ჩემი და ბებია. ჩემ პრეზიდენტს ვთხოვდი რამებთან მშვიდობიანი გზით მოგვარდეს დაბრუნება და დაგვაბრუნო ჩვენ ბიძაწყალზე სასაფლაოს მაინც ნახავს. Тут живем в Зугдиде, никаких возможностей нету. Живем, ни воды, и свет тоже иногда нету. Чистота рядом, тубик, везде шприцы валяются. Ну, еле живем. У меня, например, ни окошек нету, ни дверей. Везде ветер дует. Я не знаю, как жить. Я боюсь, чтобы у меня дети умерли на зиму от холода. А ЕСА, ЧВЕНИ. ბავშვები, ჩემი სამი მეზობლის კიდე ეს ორი. Моя мечта, ро, ბევრი ბავშვი მყოლოდათ. Обращалась я сколько раз насчёт домиков, насчёт. Только получаю я 14 лари. Говорят, дадим, дадим. Вот ты первая будешь. Я уже должна была жить в домике, а не тут, в четвёртом этаже. Они взяли меня и обманули. Стираем, стираем, 20-30 раз надо выжимать, потому что тут бетон. Не будут же дети бегать в грязном виде. Ну вот так и мы живем, никаких помощи. Я не знаю, будет возвращение, конечно, но тут я никакого помощи не жду, никакого. კომუნისტური მართლობის დროს ზუგდიდის ერთ-ერთი მდიდარი რეგიონი გახდათ. ჩაიობა იყო განვითარებული.
დღეს კი მეურნეობის ეს დარგი თითქმის განადგურებულია. გაპარტახებას ვერც ერთდროს მდიდარი სოფელი ჩკადლოში გადაურჩა, სადაც ადრე საკავშირო მნიშვნელობის პიონერთა ბანაკიც ფუნქციონირებდა. Am qavilebs ro tsqav chemi ezo maxsendeba ik ro tsqavdi qavilebs da ragas khanair khasiatze maqenebs ak qela rayonidan vart tsitkhmis 500-amde tolveli ekhla am tslebshi garis mosakhleoba visats sheezlo tsitkhmis tsavida tavian sakhkars daobronda qelas qvas natesavebi ik abkhazebi ბიცოლები იქნებიან, ბიძაშვილები, სხვანაირად ახლო ნათესავები. იმათაც ჩვენ ჯერ არ აუცილებლად ვენატრებით. ყველანი ვოცნებობთ იმ დღეზე, როდის ვიქნებით იქ ერთად, და როდის ვიცხოვრეთ ერთად. ჩვენ ბავშვებთან არაზროს არ გვითვია, აფხაზები ჩვენი მკვლელები არიან და ან თავი მოგჭრეს და ან ტყვია. ბავშვებსთან ამას არაფერი კავშირი არ აქვს. არ გვინდა ჩვენ არც სახლი, არც რაღაც მდიდრული იქ. გვინდა მარტო ზევიდან რომ არ გვაწვიმდეს და ჩვენ სეზონში ვიყოთ. ჩვენი ხილეული იქნება, ჩვენი ყურძენი, ჩვენი დამდგარი ღვინო ერთი ჭიქა. იყო დრო, როდესაც იმერეთის მთავარ და საქართველოს მეორე ქალაქზე ქუთაისზე მეტად წყალტუბო იყო ცნობილი. ის იყო მსოფლიო მნიშვნელობის ბალნეოლოგიური კურორტი. სხვადასხვა საკავშირო სამინისტროსა და უწყებას წყალტუბოში საკუთარი ფეშენებლური სანატორიუმი და პანსიონატი ჰქონდა აგებული. წყალტუბოს დღესაც ეტყობა ძველი დიდების კვალი, მაგრამ მას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებისა და არსებული მძიმე ეკონომიკური მდგომარეობის გამო დაკარგული აქვს ადრინდელი მნიშვნელობა. თითქმის ყველა სანატორიუმში და პანსიონატში დევნილები ცხოვრობენ. წყალტუბოში ნაკლებად იგრძნობა მომავალი. როცა შემოუტია აფხაზებმა და ჩეჩნებმა და დაღესტანელებმა და ვინ არ იყო იქინე ხო ეს ვინ არ ერეოდა იომს. რუსიც და ყველა. მაშინ რო არ წამოსულიყავს რა გზა ჰქონდა. დაუტევეთ ყველაფერი და ტერიტორიული გადმევედი მე ჩემს სახლიდან. ორი სახლი მქონდა მე, ერთი მე მქონდა, მეორე შვილს ჰქონდა და შენებ. ახალი შენებს. ყველა სახლს ამოუარე ვიცოდი რომ რაც ხა ტანმა მიჯნო ვერ დაბრუნდება ხლა. ამეთანი გულდაცა და ახლა გულიცდა. მე ვამბობ რა სიცი, ერთი მხრივ მადლობელობა შევარდნაძეს. ერთი მხრივ, იმიტომ რომ მე სამი ვაჟკაცი ვარ. სამი ვაჟკაცი. იმიტომ რომ შევარდნაძე რომ იწოლოდა ქებით. მე ვარ და ჩემი ნაბადიო, ჩემი სამშვილი არ მეყოლებოდა შალო. ჩემი სამშვილი წინ მომკლავდა. და შეიძლება ეს მე ვაკალთ და თელი ოჯახი ამოეწყვიტა. და შეიძლება როგორ არ შეიძლება. დიდიდან აშაურო გვაქვს ჩვენც და მაგენს ეს, მაგრამ დრო გადის და ყველაფერს ხო დრო კურნალი არის ხო გაიგონეთ. შეიძლება, მე მგონია შეიძლება ხოლმე თავრობა თუ მეინდომებს. ახლოს მე ვიყავი საცხად 9 კილომეტრში ვიყავი ზღვაზე. ლესელიძე, ხეივანი, ჩქიმი, გაგრა, საყვარელი, ხო? მისმინე. ჩემი გაგრა საყვარელი. იქ მენატრევა კი არა, მიწას ვაკოცებ და მიწას შევჭამ ერთ კვანჭს. თვალდაფსებული კაცი, ასე მობუჭნა შევჭამ. ჩემ დარგულ ხეებს თუ დამხვდათ ვაკოცებ. შადრევანი სათოთ არაა ქართული. ცნობილი ქართველი მწერალი ოტია იოსელიანი წყალტუბოში ცხოვრობს და ხშირი ურთიერთობა აქვს დევნილებთან. იხეზანი იქიდან რო წამოვიდა ი კაცი, ახან რა დავახედრეთ? საცხა შევიდა გეძახოდენ ისე რომ გავყიდეთ შენობა, რაფერ გაყიდე კაცი ცხოვრობშით. გამეიყვანე იქედან. აფერ გამეიყვანეთ, გამოყვანაც რაც გავდა. უბრალოდ გვემართა ჩვენ და ამერთი გაგვიწყრა. ხიზნებს, როცა იყო, სად იყო სანატორიუმები საქართველოში, მე მომარი ქვეყანა იყო ნიდღემში. და ვიხიზნებოდი თაში და ბარში. შენი სახლის კარები უნდა გეგეხო. შენ გასულიყავი გომურში, მაგ მეტი არ ქონდა იმას, იგი რაგონა თაში ახლა იმას. და ხიზნიზა უნდა დაგეთმო ის.
Namıgı o lukma piriden iski Amerika'da iski erkek zeyn de humanitar olsun. Şundan da geçmiyor. Esa kartuli cesi de kanon. Bu kadar arçina çönük ve kanada meyten akandı. Kanon mayı kanon olsa da sindis mayı baton olsa. Sindis yerine kumartavdes de mitunez eronoli solivi. Stumar ya için heriz guzda ona kaldes tasmur. Alu gamakharyas kargat itsnoben devnilebi. Aghsovtis abkhazetchits. Soxumshi tsnobili karkhana soxum khelsatsqos qopili khemzvaneli 1993 tsilis oktobridan Kutaishi tskhovrobs. Is kartul abkhazuri dialogis ert-erti aktivuri monatsilia. Bevri ideis sulis chamdgmeli. Bunebrevia abkhazetidan mankana danadgarebis gadmotana გარკვეული თქვა თუ არ ჩავთვლით გარკვეული რაოდენობის მცირე ზომის მოწყობილობებს და აპარატებს ძირითადად არ წამოგვიღია ქეთან არაფერი ფაქტიურად ჩვენ უნდა დაგვეწყო ფუნქციონირება ნულიდან ალუ გამახარიამ და მისმა თანამოაზრებმა წალტუბოში ამ რთული ვითარების დროს აღადგინეს ჩაის მინი ფაბრიკა და მწვანე ჩაის დამუშავება დაიწყეს მათ მიერ ნაწარმოებ ლაო ჩაის იცნობენ უცხოეთის რამდენიმე ქვეყანაში. ყველაზე კარგად კი მონღოლეთში. ჩვენი ძალების, ჩვენი როგორც ინტელექტუალური ძალების, ასევე ტექნიკური რესურსების და სხვა რესურსების, ფინანსური რესურსების გაერთიანება ძალიან სასარგებლო იქნებოდა როგორც ჩვენი სოხუმელი მეგობრებისათვის ისე აქ მოღვაწე ქუთაისში მოღვაწე სოხუმელებისათვის აფხაზეთელებისათვის ჩვენ დისტანცირება გავაკეთოთ აი პოლიტიკური პროცესებიდან და უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ ეკონომიკურ ფაქტორებს ეს კონფლიქტის უფრო მოგვარებაც უფრო დაჩქარდებოდა ჩვენ ვინც დავტოვეთ აფხაზეთი ჩვენი მშობლიური კუთხე ჩვენი მშობლიური სახლები თითქოს ჩვენ გვენატრება მხოლოდ ის სახლები გვენატრება პალმების ზღვა და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან გვენატრება თვითონ აფხაზები. ძალიან გვენატრება ის ადამიანები, რომელთან ერთად ცხოვრობდით და მუშაობდით ერთად. გვენატრება აფხაზური საუბარი, ხმა, აფხაზური სიმღერები. ალუ გამახარიასა და მისი გაერთიანების თაოსნობით, საერთაშორისო ორგანიზაციების ფინანსური დახმარებით, რამდენიმე წლის წინ აიგო სათემო საკრედიტო კავშირის 16 კოტეჯი, სადაც დევნილთა ოჯახებია განთავსებული. ადრე ისინი კომპაქტურ ცენტრში ცხოვრობდნენ. დღეს კი თითოეულ ოჯახს საკუთარი ნაკვეთი აქვს და საკუთარ მეურნეობას მართავს. Bu da kutabıya, purtkalit, çön çevalt purtkalit. Bu da kutabıya, kamarhancılit, çevalt kamarhancılit çön gidiyor. Kaçebi var çön gidiyor. Batalyonşi vikavi tankisti. Tankazı, Şroma, İsa'ta, Arap Hazıya, Satsha Motu, rezervni batalyonu yıko çöni, Satsha Motkovna ikneba da, ikit guakzamni den. Çön nimizani isi koru tabi da güetsu. Bizazgali çöni yani. ჩვენ უნდა მივიღოთ ისინი თვა ჩვენ კი არ უნდა მივიღონ იმათ ყველა იმ აფხაზოაშკაც კიდე გაუმარჯოს ღმერთმა ვისაც საბრძოლო მოქმედებაში მიუღია მონაწილეობა იმისათვის რომ ისიც რაღაცისთვის იბრძოდა ჩვენც რაღაცისთვის ვიბრძოდეთ ამას არ საფხაზელოდა და არ შველოდი და გომი რო იყრებოდა ჩვენ ურთიერთობა ძალიან კაი ჰქონდა და ძალიან ნათესაობა იყო ჩვენა ჩვენში ნათესაობა ელექტრომონტაჟზე მუშაობდი ოტაპში და იმაში ზევით ზევით და რო თხოვეს რომ ოჯახებში სინათლე შუქი შეგვეყვანა, კი არ იყო ჩვენ საქმე. მე 4 სტოლბაზე ვასრები ასვლა ჩამოსვლას, როევიდო სტოლბაზე სტოლბის ძირში პურმალი იყო გაწყობილი. ესეთი პატივცემა იყო, ახლა იმას ვერ დაუკარგავ ჩვენ. აფხაზ ერთ მეზობლებმა ჩასახლა თავის სინათესავი და ცოცხალი ინფორმაცია ვიცი რომ შემსახლიდან ერთი სკამი არა ახლას გამოტანილი. არის ისე შენარჩუნებული. იგი ენგურის პირზე ერთი 100 ოჩამჩირელი აფხაზი მოიყვანეთ და 100 ოჩამჩირელი ქართველი მივართ და გეუბნები იქნება ხვევნა კოცნა რა მეტი არაფერი.
და ცრემლი იქნება რა. ჩვენ კარგად იყო, ძლავად იყო, ერთმანეთს ვესროლეთ თუ არ ვესროლეთ, ერთმანეთთან ომობდით თუ არ ომობდით, ეს ყველაფერი უკვე ისტორია შაბარდა. ჩვენ უნდა შევრიგდეთ და აი ჩვენმა შთამომავლობა არ უნდა ესროლოს ერთმანეთს. აი იმ ხალხმა უკვე 15 წელი გავიდა, 15 წელს ვაშკაცი და 16 წელს ვაშკაცი უკვე ისევ ძალგომისავს იარს. აი მათ მა არ უნდა ესროლოს ერთმანეთს. ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ისევ ჩავეხუტებით, ისევ მეგობრები ვიქნებით. გამომარჯოს ჩვენ პატარა კუთხის აფხაზეთს. ქუთაისი თბილისის შემდეგ მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით საქართველოში დღესაც მეორეა. ისტორიული აია, ერთდროს ქართველთა და აფხაზთა ერთობლივი სახელმწიფოს დედაქალაქი. დავით აღმაშენებლის სატახტო ქალაქი. რა თქმა უნდა ისიც შეცვალათ, რომ იმერეთმა აფხაზეთიდან 28000 დევნილი მიიღო. ქუთაისში აქტიურად მოღვაწეობს დევნილთა რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია. ისინი ასაქმებენ დევნილებს, განაგებენ მცირე კრედიტების გაცემის პროცესს, ახორციელებენ სწავლა განათლების პროგრამებს, ეხმარებიან უკიდურესად გაჭირვებულებს. ერთ-ერთი ასეთი წარმატებული ორგანიზაცია აფხაზ ინტერკონტია. ჩვენი გეოგრაფიული არეალი მოიცავს იმერეთის რეგიონს და ჩვენ გავსთით უკვე იმერეთის რეგიონს. ჩვენ მუშაობთ უკვე აგრეთვე რაჭა-ლეჩხუმის და გურიის რეგიონებში, დასავლეთ საქართველოს რეგიონებში. გამარჯობა, ილია ბატონო. როგორ ახასო? დავასაქმეთ 200-ზე მეტი ოჯახი, მცირე ბიზნესში და ოჯახურ ბიზნესში. ხელო ხელი შეგვიწმეთ. ხო. სწორად ამ ინსტრუმენტებით მუშაობ კარგად. ზოგი სოფლის მეურნეობის წარმოებას ეწევა, ზოგი ვაჭრობის სფეროში, ზოგი არის მომსახურეობის სფეროში. მეორე მიმართულებით დევნილთა ჩართვას ჩაბმას ქართლ-აფხაზური კონფლიქტის დარეგულირებაში. აი ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ მოზარდ ახალგაზრდა სტუდენტებთან. საკმაოდ კარგი ახალგაზრდა ჯგუფი შეიქმნა, კლუბი შეიქმნა ჩვენ ორგანიზაციასთან არსებული, რომელიც შეაქვთ დადებითი წვლილი ამ საკითხში. ავგანიკომი ჩამოიტანა ფილმის გადაღებული აფხაზეთში, ჩვენ ძალიან დაგვაინტერესებს და неурегулированность, это нестабильность, это постоянные какие-то столкновения то на границе, в Гальском районе, то какие-то угрозы со стороны Грузии. Они не дают нам сделать вот предыдущие события прошедшим днем. Отсутствие коммуникации, отсутствие связи с внешним миром, конечно, она утомляет, она заставляет людей иногда даже не думать о том, чтобы приехать сюда в очередной раз. აი ამ ფილმს მინდა გამოვეხმაურე, იმიტომ რომ აი აქ ძალიან საინტერესო იყო ახალგაზრდების აზრი. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ აი ახალგაზრდებს როგორც აღნიშნავთ თვითონ ერთმა გოგომ, აი ძალიან ბევრი საერთო აქვთ, იმიტომ ერთი ინტერესები აქვთ. მე გოგონამ თქვა, რომ თუ დამპატიჟეს მოკლა თბილისში ჩამოვალო, მისია უნდა ვიპატიჟო ქალაქოთაიში თუ ის ჩამოვა. მესმის იმ ხალხის ტკივილი, ვინც იქეთაც იმყოფება ახალგაზრდებს ფილმს უყურებდით. და ახალგაზრდების საუბარს მოუსმენ, სადაც ისინი გულის ტკივილს გამოთქვამენ შესახებ, რომ არიან იზოლირებულები. ჩვენ როცა საუბრობთ რომ ეკონომიკა არის გამოსავალი ამ შემთხვევაში, აი ალბათ ახალგაზრდებს სწორედ შეუძლიათ აქ ახალი იდეების შემოტანა, რომელიც ერთმანეთს აი ხელს შეუწყობ და აი ორივე მხარეს რომ საერთოდ მოეწევნათ. ახალგაზრდებს შეგვიძლია რომ მე ვფიქრობ ჩვენ გვაქვს იმის ძალა, სურვილი, ენერგია რომ აღვადგინოთ ეს დარღვეული ურთიერთობები. არ შეუძლია ჩვენ მშობლებს საერთო ენის პოვნა გაუჭირდათ, მიუხედავად იმისა, ერთად მუშაობენ, ერთად სანაცხოვრობ მოგცენ იმის უფლება, რომ ჩვენ დავიწყოთ ელემენტარულად დიალოგი ჩვენს თანატოლებთან. ვინიც შეიძლება მართლა გარკვეული ნაყოფი ამო გამოიღოს. ერთადერთი თხოვნა მაქვს აი იმ ადა ასაკის ხალხთან, ვინც ამ წელს აფხაზეთში იმყოფებიან. რომ თუ კი თვითონ ვერ თავისუფლდებიან იმ ტკივილისაგან და აგრესიისაგან, ძალიან გთხოვთ, რომ ეს ახალგაზრდებში რაღაცნაირად არ გადასცეთ. ქართველი და აფხაზი ახალგაზრდები ქარიშხლად არ უნდა იმკიდნენ ბამებისა და ბაბუების მიერ დათესილ ქარს. საზოგადოების ვალია მათთან ერთად გაუფრთხილდეს ხვალინდელი დღის იმედს და მყარი ნიადაგის შექმნას მშვიდობისათვის.